სტაჟებზე საუბარი. მეტროს მემანქანეთა ჩუმი პროტესტი. მათ გაფიცვის უფლება არ აქვთ. ნებართვა სასამართლოს თხოვეს, მაგრამ უარი მიიღეს. სასამართლოს პასუხი შეფასდა როგორც უსამართლო, არაკონსტიტუციური და უკანონო გადაწყვეტილება. სასამართლო ამბობს, რომ მემანქანეებს გაფიცვის უფლებას მხოლოდ სამუშაო საათებში უჩერებს. არასამუშაო საათებში კი ამის ნებას რთავს. მარტივად რომ თქვათ, გამოხატვის თავისუფლებას არ უზღუდავს, რაც თითოეული ჩვენგანის კონსტიტუციით გარანტირებული უფლებაა. გაფიცვას კი კრძალავს, რომელიც 3 ივნისიდან მოსამართლე გიორგი გოგიჩაშვილის განჩინების მიუხედავად მაინც იგეგმება. მემანქანეები ხელფასების ზრდას მოითხოვენ, რასაც მერიაში შეუძლებლად მიიჩნევენ და ამბობენ, რომ თუ კი მეტროს პარალიზება მოხდება, ეს სისხლის სამართლის დანაშაული იქნება. მიწისქვეშა ელექტროტრანსპორტს გადაადგილების საშუალებად თბილისში მგზავრთა საერთო მოცულობის 1/3 იყენებს. ყოველდღიურად დაახლოებით 400,000 ადამიანი. 4 ივნის მეტროპოლიტენის მატარებლებმა შესაძლოა მუშაობა შეწყვიტოს. მემანქანეები გეგმავენ, რომ სამუშაო ადგილზე არ გამოცხადნენ და გაიფიცნონ. მიზეზი ხელფასების ეტაპობრივად 45%-ით გაზრდის მოთხოვნაა. რადგანაც ჩვენი ხელფასი განახევრდა ცხოვრების გაძვირების ხარჯზე. დოლარის ლარის ინფლაციის გამო, პროდუქტების გაძვირების გამო, კომუნალური გადასახადების გამო. აი ამას ვითხოვთ ჩვენ. იმ დანაკარგის ამოწევას, რაც იყო 2013 წელს. რატი კაპანაძე უკვე 13 წელია მეტროს მემანქანია. ის მეტროში დასაქმებულთა იმ პროფესიულ კავშირს ხელმძღვანელობს, რომელმაც გაფიცვა ერთხელ უკვე დაანონსა. 3 მაისს. თუმცა სასამართლოს ძალით ის ერთი თვით გადაიდო. რატი კაპანაძის თქმით, ისინი პროტესტის უკიდურეს ფორმამდე თავად კომპანია მიიყვანა, რომელიც უკვე წლებია ხელფასის მატების საკითხის განხილვას სხვადასხვა მიზეზით აჭიანურებს. კაპანაძის თქმით, სატრანსპორტო კომპანიასთან 2016 წელს გაფორმებული კოლექტიური შეთანხმების საფუძველზე ხელფასების საკითხი 2017 წლის ბოლომდე უნდა გადაწყვეტილიყო. ეს საკითხი ჩავწერეთ ესეთი ფორმულებით, რომ 2017 წელს აუცილებლად განხორციელდებოდა ხელფასის ტარიფის ზრდა. ზუსტად იმ შეთანხმების დარღვევის გაგრძელებაა დღევანდელი პროცესიც, რაც დაიწყო უკვე წელს 2 აპრილს. გაფიცვის დაანონსებამდე 2 აპრილს ჯანდაცვის მინისტრს მიმართეს და ხელფასის მატებასთან დაკავშირებით დასაქმებულთა ჩიხში შესულ მოლაპარაკებებში მედიატორის დანიშნა ითხოვეს. მედიატორის მონაწილეობით 10-მდე შეხვედრა გაიმართა, თუმცა პროცესი ისევ უშედეგოდ დასრულდა. პრაქტიკულად აღიარა დამსაქმებელი, რომ ჩვენთან 2017 წლიდან გადახედავდა სახელფასო ტარიფს, რაც არ შეასრულა. ამ ხარემ შესთავაზა საკმაოდ კონსტრუქციული წინადადება და უთხრა დამსაქმებელს, რომ ჩვენ თანახმა ვართ, რომ ეს რაც არის ადავ მოთხოვნა 45% ტარიფის მატება, გაიწეროს წლებზე, დაკონკრეტდეს თარიღები, პირობითად 5% მომიმატე 2019-ში, 5 მომიმატე 2020-ში, 5 მომიმატე 2021-ში, მაგრამ ამაზე გავაკეთოთ ხელშეკრულება. თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ ამ შეთანხმების გაფორმებაზე უარი თქვა. მედიატორი მხარეებს შორის ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტმა მიავლინა. მისი ხელმძღვანელი ამბობს, რომ მოლაპარაკებების პროცესში მეტროს მემანქანეები კანონისა და პროცედურების სრული დაცვით მოქმედებდნენ. ულტიმატუმის ენა თუ იყო გამყარება? ულტიმატუმის ენას არც ერთი მხარიდან არ ქონია ადგილი. მოლაპარაკებების ჩაშლის შემდეგ მემანქანეებმა გაფიცვის გადაწყვეტილება მიიღეს და თბილისის სატრანსპორტო კომპანია გააფრთხილეს, რომ 3 მაისს გაიფიცებოდნენ. თუმცა კომპანიამ სასამართლოს მიმართა და გაფიცვის ერთი თვით გადადება მოითხოვა. მოთხოვნა დაკმაყოფილდა. ერთთვიანი ვადის გასვლამდე სასამართლომ კიდევ ერთი გადაწყვეტილება მიიღო და პროფესიულ გაერთიანება ერთობა 2003 გაფიცვა კიდევ ერთხელ და ამჯერად განუსაზღვრელი ვადით შეუზღუდა. იურისტების შეფასებით ამით სასამართლო მემანქანეთა ფუნდამენტური გაფიცვის უფლება დაარღვია. სასამართლო გაჩინების მიზეზად დასახელდა სატრანსპორტო კომპანიის განცხადება, რომ ის უახლოეს მომავალში გაფიცვის უკანონო ცნობის შესახებ სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. ეს გაფიცვა არის სრულად კანონიერი და არ არსებობს არც ერთი სამართლებრივი არგუმენტი ამ გაფიცვის წინააღმდეგ. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში ამბობენ, რომ თუ კი მოსამართლე გიორგი გოგიჩაშვილის უკვე გასაჩივრებული ეს განჩინება არ გაუქმდა, საშიში პრეცედენტი შეიქმნება.
ამ გადაწყვეტილებას აქვს შესაძლებლობა ცუდად განმარტოს ზოგადად გაფიცვის უფლება საქართველოში და საფრთხე შეუქმნას ყველა დასაქმებულის გაფიცვის უფლებას. ეს განჩინება ამბობს, რომ ის სრულად არ კრძალავს მეტროს მემანქანეების გაფიცვის უფლებას და ეუბნება მეტროს მემანქანეებს, რომ გაიფიცონ, თუმცა არასამუშაო საათებში, რაც არის მარტივ არამხოლოდ სამართლებრივ მარტივ ლოგიკას მოკლებული, რადგან ყველამ არამარტო სასამართლომ ამ ქვეყანაში ალბათ იცის, რომ გაფიცვის უფლება, რომელიც არის ფუნდამენტური უფლება, გულისხმობს დასაქმებულის ნებაყოფლობით უარ სამუშაო შესრულებაზე, რაც მხოლოდ სამუშაო საათებში შეიძლება რომ მოხდეს. რას ნიშნავს არასამუშაო საათებში გაფიცვა? ამის გარკვევა თავად მოსამართლე გიორგი გოგიჩაშვილთან ცადეთ, თუმცა ჩვენი მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. უბრალოდ მაინტერესებს, რომ განმარტოთ რა არის გაფიცვა არასამუშაო საათებში, ამაზე რომ მითხრათ, ანუ გაფიცვის ხურმა გააკეთა განმარტება მიმართოთ პერსონალს. რატო თქვენ ვერ გააკეთებთ განმარტება? მე ანუ საქმესთან დაკავშირებით არ მაქვს კითხვა, უბრალოდ მაინტერესებს თქვენი შეფასებით. წელი და წაიკითხე. ხო, არა, მე შრომის კოდექსი მაქვს, აქვს და შრომის კოდექსით. მემანქანეების გაფიცვა და მეტროპოლიტენის პარალიზება და გაჩერება გამოიწვევს ზოგადად ქალაქის კოლაფსს. სატრანსპორტო კომპანიის იურისტის მტკიცებით მოსამართლემ ლეგიტიმური გადაწყვეტილება მიიღო. მათი პოზიციით გაფიცვა უკანონო იქნებოდა, რადგან მეტროს მუშაობის პარალიზება დედაქალაქში სერიოზულ პრობლემას შექმნიდა. სატრანსპორტო კომპანიაში ამბობენ იმასაც, რომ კომპანიას თანამშრომელთა ხელფასების ზრდისთვის ფინანსები არ აქვს. კომპანიის მხრიდან დაპირება იმის შესახებ, რომ ხელფასები გაიზრდებოდა, ასეთი არ ყოფილა. კომპანიის მხრიდან დაპირება იმის, რომ კომპანია და კომპანიის მენეჯმენტი მუდმივად ზრუნავს სამუშაო პირობების გაუმჯობესებაზე და სახელფასო ფონდის და ზოგადად თანამშრომლების კეთილდღეობაზე, სწორედ ეს დაპირება არის. თუმცა, რასაც მხარე უთითებს კონკრეტიკისკენ, თუ როდიდან გაიზრდება ხელფასი და ასე შემდეგ, აღნიშნულ კონკრეტიკაზე შეთანხმება და დაპირება არ ყოფილა კომპანიის მხრიდან. მოცემულ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს არ აქვს იმის შეუალება მიიღოს ესეთი გადაწყვეტილება. თბილისის მერის მოადგილე ამბობს, რომ მეტროს თანამშრომლები ვერ გაიფიცებიან. მათ დღეს ყველაზე მაღალი ხელფასები აქვთ. მემანქანის ხელფასი მერყეობს 1600-დან 1800 ლარამდე და ძალიან ბევრი მოხელე ხა თუ მოისმენს ჩემს საუბარს, გაუკვირდება კიდევაც, იმიტომ რომ მათი ანაზღაურება შეიძლება ითქვას პატრულის, მეხანძრის, მაშველის სასწრაფოსი გაცილებით დაბალია. მაგრამ ეს ადამიანები ყოველთვის გაფიცვის და შანტაჟის რეჟიმში აძალებდნენ მუნიციპალიტეტს გადაწყვეტილებების მიღებას. მერიაში ამბობენ, რომ თუ კი მეტროს პარალიზება მოხდება, ეს სისხლის სამართლის დანაშაული იქნება. სატრანსპორტო კომპანიის ტექნიკური სამსახურის უფროსი კი ირწმუნება, რომ მეტროს პარალიზება შეუძლებელია, რადგან მათ აქვთ რეზერვი, რომლითაც მემანქანეების ჩანაცვლება შეძლებენ. საკმარისი რაოდენობა თუ მასობრივი რაღაც პროტესტის შემთხვევაში, რომ რეზერვის თემა მიმუშაოს. რეზერვა რაღაცაა ამ დელიკაციაა. ზუსტი ციფრი არ მაქვს. რო არაფერი შეცდომა შეგიყვანოთ, არ ვფლობ ზუსტ ციფრს. ჩვენი პრიორიტეტი არის პირველში მზაობა, ზაობის საქმეობა და მისი გადაყვანა. სატრანსპორტო კომპანიაში მოქმედებს სკოლა, სადაც ამჟამად სასწავლო პროცესში ორ ჯგუფად 35 ადამიანია ჩართული. მემანქანის პროფესიის ასათვისებლად და ამ პოზიციაზე მუშაობის დასაწყებად კი საშუალოდ 6-დან 9 თვემდეა საჭირო. უკვე გამოცდილმა და სტაჟიანმა მემანქანეებმა შაბათს მეტრონაძალდევის დეპოში ყრილობა გამართეს, სადაც თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ იმედის კვირა არ შეუშვა. მემანქანეებმა დედაქალაქის მერია მათი ხელფასების შესახებ ცრუ ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულეს. აი, ეს არის ხელზე დარიცხული, ხელზე ასაღები ხელფასი რეალურად, რაც გვერიცხება. 1038 ლარი. 1038 ლარი. 1600 ლარი აქვს ვინმე ხელფასი? 1600 ლარი დეპოს უბრალოდ მოადგილესაც არა აქვს. ვის აქვს 1827 ლარი ხელფასი? არავის არა აქვს აბსოლუტურად. ვინე უბნება ამ ციფრებს? ნუ ერთი ეგ ადამიანი დამანახულ შორიდან თუნდაც. თქვენ რამდენი გაქვთ ხელფასი ბატონო? იგივე. რამდენი? 1100 ლარამდე მაქსიმუმ. თქვენ რამდენი გაქვთ ხელფასი ბატონო? იგივე, ყველას ერთნაირად აქვს. იმის გამო, რომ მათი მოთხოვნა წლების განმავლობაში უპასუხოდ რჩება, მემანქანეები გაფიცვისთვის ემზადებიან. პროტესტის ასეთი ფორმა უცხო არც სხვა ქვეყნებისთვისაა. მაგალითად, 19 ებრუალს გაიფიცნენ საზოგადოებრივი ტრანსპორტის თანამშრომლები ბრიუსელში, სადაც ამ დღეს მეტროპოლიტენის მხოლოდ ერთი ხაზი მუშაობდა. არ გადაადგილდებოდა ავტობუსების ნახევარი, რამაც ქალაქში სატრანსპორტო კოლაფსი შექმნა. იანვრის თვეში გაიფიცნენ საზოგადოებრივი ტრანსპორტის თანამშრომლები საბერძნეთში, რომში კი ტრანსპორტმა მუშაობა 24 საათით შეაჩერა. ქართული ფოლადი